ნიდერლანდებიდან ჩამოვიდა უსინათლო ტურისტად საქართველოში. თავის მეგობართან ერთად და შეხვდა უსინათლო აქტივისტებს და სტუდენტებს და მოგვიყვა თავისი ისტორია. და დაუკვირდით ახლა და შეადარეთ ქართულ რეალობას. 36 წლის ასაკში დაკარგა მხედველობა, მანამდე მუშაობდა ბიზნესში, სერიოზულ კომპანიებში, სასტუმროების ქსელებში და იხდიდა ჯანმრთელობის დაზღვევის ფულს, რომელიც არ არის ცოტა. იქ წელიწადში 1500-დან 3600 ევრომდე იხდიან. მაგრამ ამ დაზღვევამ ხალხნო მას აუნაზღაურა. ანუ ერთ წელიწადში დაკარგა ორივე თვალში მხედველობა მთლიანად, პლუს ერთი ფეხი. და ამ დაზღვევამ აუნაზღაურა არათუ პროტეზი, არათუ მთელი ეს მკურნალობა, მდგომარეობიდან გამოყვანა, არათუ წამლები, ავადმყოფოები. არამედ წელიწად ნახევრიანი, წელიწად და 2 თვე გადიოდა რეაბილიტაციას, სარეაბილიტაციო ცენტრში, სადაც ასწავლიდნენ როგორც უსინათლოს, ორშაბათიდან პარასკევამდე, დილის 9-დან 6-მდე, როგორ უნდა ეცხო, როგორ უნდა დაელაგებინა სახლი, გაემზადებინა საჭმელი, დაერეცხა, გამოეყენებინა სხვადასხვა მობილური აპლიკაციები, კომპიუტერი, ტელეფონი მობილური, სხვადასხვა წვრილ-წვრილი დამხმარე საშუალებები, ხმოვანი. ასევე ქონდა ფსიქოლოგის კონსულტაციები, კვირაში 2-ჯერ 2 საათი. ახლა ხო წარმოგიდგენიათ ეს ახლა ქართულ რეალობაში, როგორი ფუფუნება და როგორი წარმოუდგენელია და ის ამბობდა, რომ ეს ძალიანაც, ზედმეტი არანაირად არ იყო, იმიტომ ფსიქოლოგიური კონსულტაციები, როდესაც ადამიანი ხდება შემოპირი, არის აუცილებელი, იმიტომ რომ მათ გარეშე ადამიანი იკეტება თავის თავში, არ იღებს რეალობას და არ უნდა დამოუკიდებლობის სწავლა, გონია რომ ვერაფერს ვერ შეძლებს და ვერაფერს ვერ ისწავლის. მან დაკარგა მართალია თავის დროზე სამსახური, მაგრამ ხო, კიდევ გამოუყვეს არათუ ეს ყველაფერი დაუფინანსა, დაზღვევამ, არათუ ხელჯოხები და დამხმარე საშუალებები, არამედ გამცილებელი ძაღლიც კი, რომელიც 20-დან 25,000 ევრომდე ჩდება მისი გაწვრთნა და დაახლოებით 3 თვეში ერთხელ კიდევ უხდიან 350 ევროს ამ ძაღლის კვების, წამლების, თანხების, სათამაშოების თანხას, ესეთ თანხა აქვს ვაუჩერის სახით, რომელსაც ამაში იყენებს. ამ დროს შევადაროთ საქართველოში, მე ვიცნობ უსინათლოებს, რომლებმაც გვიან დაკარგეს მხედველობა, რომლებიც მუშაობდნენ ტელევიზიებში, პოლიციაში, ჯარში მსახურობდნენ და ეხლა როგორ ფიქრობთ, სად არიან? სხედან სახლებში. და ისინიც იხდიდნენ დაზღვევის ფულს ცალსახად, მაგრამ რა თქმა უნდა, მსგავსი არაფერი აქაურ დაზღვევას მათთვის არ დაუფინანსებია. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენთან არც არის ეგეთი სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც ყველაფერს გასწავლის ადან, ესე ვთქვათ, ჰ-მდე, ანიდან ჰ-მდე, თუ როგორც არის. მაგრამ რომც იყოს ამ დაფინანსებას, რა თქმა უნდა, კერძო დაზღვევა ჩვენთან, არ ვიცი, ხელშეუხებელია და ის არის, რა ვიცი, რა იმუნიტეტი აქვს ამისთან. შემდეგ მას უნდა მუშაობის დაწყება, რა თქმა უნდა. ჯერ დააწყებინეს მუშაობა ოპერატორად ტელეფონზე call ცენტრში, პასუხები რო გაეცა. მაგრამ არ მოინდომა, არ მოეწონა ეგ საქმე და გააკეთა კომპანია, ისწავლა ხო, კიდევ მუნიციპალიტეტის ხარჯზე, ისწავლა საჯარო გამოსვლები. შემდეგ მისით ვიღაცები დაინტერესდნენ, მიიწვიეს სპიკერად, ოღონდ ჩვენ რასაც ამას ხო უფასოდ ვაკეთებთ სპიკერად რო გვიწვევთ, ჩვენ აქეთ გვიხარია ქართულში შემოპირებს, რომ ვიღაცას რაღაც ჩვენი თემა აინტერესებს, ჩვენი უფლებები, ჩვენ გვჭირდება ეს და ჩვენ ვიკლავთ თავს და ოღონდ ვინმე მოგვისმენოს, მოგვიწვიოს და რა თქმა უნდა, ჩვენ ამას უფასოდ ვაკეთებთ. და მას ამაში თანხებს უხდიდნენ. გააკეთა კომპანია, აიყვანა ასისტენტი, რომელიც ეხმარება თავის გაპიარებაში, კოორდინაციაში და ესე იწვევენ, მათ შორის ბიზნესები იწვევენ, სამოტივაციო სპიკერად და ის საუბრობს და ამითი თავს ხომ ირჩენს იმ მეორე ადამიანსაც ასაქმებს. ხო, დამოუკიდებლად გადაადგილდება, რა თქმა უნდა, ძაღლის ხელჯოხის გამოყენებით და მხარე საშუალებები, მობილური ტელეფონი, ყველაფერი, ტრანსპორტი იქ მისაწვდომი და გარემო მოგზაურობს, არა მხოლოდ ევროპაში, არამედ აქ საქართველოში ჩამოვიდა. ყავს კიდევ სახელმწიფო პროგრამით, ყავს სახლის მოსამსახურე, ოღონდ კვირაში მხოლოდ რამდენიმე საათით ეხმარება ისიც ან პროდუქტების მოტანაში და საჭმელის მომზადებაში დალაგებაში, იმიტომ რომ ძაღლისგან ძალიან ბევრი ბეწვი არის და მოკლედ საჭიროა უფრო ისეთი დალაგება. ანუ რისი თქმა მინდა, იმ ქვეყანამ მიიღო
აბსოლუტურად რეალიზებული ადამიანი, დასაქმებული, რომელიც ისე ვიხდის ჯანმრთელობის დაზღვევის ფულს 3600 ევროს წელიწადში, ასაქმებს ადამიანებს, მოგზაურობს ცხოვრობს სრულფასოვანი ცხოვრებით. ხო, მანაც თქვა, რომ პირველი რამდენიმე წელი ხელჯოხის დაჭერა არ უნდოდა, იმიტომ რომ არ უნდოდა, რომ ენახათ როგორი usinatlua და როგორი usinatlua, მაგრამ ისევ და ისევ ფსიქოლოგებმა მასთან იმუშავეს, მან ეს გადატეხა და გაიარა. ამ დროს რა ხდება საქართველოში, სადაც, რა თქმა უნდა, ეს ყველა სერვისი ასევე ეკუთვნით დაბადებიდან უსინათლოებსაც, თუ მაგალითად ისინი ერთი ქალაქიდან მეორეში გადადიან, ან ხდებიან მშობლები, ან ცხოვრებისეული გარემოება თუ ეცვლებათ, ან გადადიან მარტო საცხოვრებლად, ამთავრებენ სკოლას, ისინი ასევე გადიან საჭირო მომზადების კურსს. რომ როგორ უნდა გამოუცვალოს მაგალითად პამპერსი უსინათლო ბავშვს, როგორ უნდა აჭამოს რძე და ბევრი სხვა მსგავსი საკი, როგორ უნდა დაბანოს. ამ ყველაფერს ასწავლიან. ჩვენთან ამ დროს რა ხდება? არათუ ვინც მოგვიანებით კარგავენ მხედველობას, ის ადამიანები ხდებიან სახლებში, იკეტებიან, მათ არანაირი მხარდაჭერა არ აქვთ. ზოგჯერ სამსახური ცოტა ხანს მაინც ხელფას გადაუხდის, მაგრამ ისეთ გარემოს უქმნიან და ისე აგრძობინებენ თავს, რომ ადამიანებს თვითონ აღარ უნდათ იქ ყოფნა, თავს უსარგებლოდ თვლიან და ხშირად მიდიან ასეთი სამსახურიდან. ხდებიან სახლებში, ოჯახის წევრების ანაბა არ არჩებიან, ძალიან ხშირად რთულ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში, არ ვჯერათ რომ შეუძლიათ რაიმის გაკეთება დამოუკიდებლად, ეშინიათ მარტოებს სახლიდან გასვლა, თუნდაც ტაქსით მგზავრობა, თუნდაც მარშრუტკაში ჩაჯდომა, რომ მე სხვა ადამიანის სხვა ადგილას დახვდეთ. და არ არიან რეალიზებულები, არიან ისევ სოციალურ შემწეობაზე, პენსიაზე, ხო, შიშრომპირის კომპენსაციაზე და სხვა მსგავს სოციალურ გასაცემლებზე დამოკიდებული და ხელში შემყურე ესე გამოდის, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა არ აქვთ. და ვერც წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება დამოუკიდებლები იყვნენ. აი ეს არის განსხვავება. მეტი სხვა კი არაფერი. აქ მაგალითად ავიღოთ რომელიმე რეგიონის მაცხოვრებელი უსინათლო და რომელსაც უნდა უნივერსიტეტში სწავლა. მარტო ის თბილისში ვერ გადმოვა და ვერ იცხოვრებს, იმიტომ რომ ჯერ უნდა გადმოეწეროს სხვანაირად პერსონალური ასისტენტის სერვისსაც ვერ მიიღებს. გადმოწერისთვის ძალიან რთულია იპოვო მესაკუთრე, რომელიც ჩაგწერს შენ თავის ბინაში. ამას გარდა ასისტენტის მომლოდინეთა რიგებია და აქვს თვეში მხოლოდ 120 საათი, რაც მარტომ რო იცხოვრო თავიდან ბოლომდე და ჭირდება წამკითხველი, ჭირდება საჭმლის მომზადებაში, ყიდვაში, ყველაფერში დახმარება გჭირდება, იმიტომ რომ ეს ქალაქი არ არის მორგებული, პლუს შენ არავინ არ გასწავლის დამოუკიდებლობას, ანუ სიარულითაც ვიღაცამ უნდა გატაროს და რამდენი უნდა მოასწროს დღეში 6 საათი, კვირაში 5 დღე მუშაობს ასისტენტი, ხო? ეს არის მაქსიმუმი, რისი უფლებაც მას აქვს, რომ ერთ ადამიანთან იმუშაოს. იმაზე აღარ მაქვს ლაპარაკი, რომ მაგალითად ეკრით მოსარგებლეებისთვის ბინის მოძებნა არის თითქმის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ მისაწვდომი ბინა არ არის. ბევრი მეპატრონე შიშობს ადამიანის მდგმურის შეშვებას, იმიტომ რომ შინია რომ ანქილას არ გადაუხდის, ან უფრო მეტად დააზიანებს, ან ბინას არ მოუვლის და სხვადასხვა მიზეზების გამო. ანუ ჩვენ რეალობაში გვაქვს ის მოცემულობა, რომ უსინათლო ან სხვა შიშიმკირი მარტო დედაქალაქში, ან სხვა დიდ ქალაქში საცხოვრებლად ვერ გადმოდის. ანუ ყველაფერი იმის გამო, რომ ვიღაცა ოჯახის წევრი უნდა მოშორდეს საქმეს და უნდა ჩამოვიდეს და იყოს მთლიანად მასზე გადმორთული. ანუ კი არ დასაქმდეს ვინმე პირიქით, ერთმა ადამიანმა უნდა დაკარგოს სამსახური და ასევე იყოს უკვე ამ შიშიმოპირთან ერთად სარჩენი. აი ეს არის განსხვავება მაშინ, როდესაც კიდევ ერთხელ, ანუ იმაზე აღარ მაქვს ლაპარაკი, რომ ამ ადამიანმა, ამ ჰოლანდიელმა არც ახსენა, რომ ხა ოჯახის წევრებს ტვირთად დააწვა, ან დედმამიშვილები უვლიან, ან ვინმე პატრონობს, არა. ის ცხოვრობს ყველანაირად დამოუკიდებლად. აი ეს არის სხვაობა ხალხნო და ეს არის ის რატომაც გვინდა ჩვენ ევროპა. იმაზე აღარ მაქვს ლაპარაკი, რომ მიღებული არის. ჩვენთან რატო ჩვენ არ გვიხდია, ხო? ანუ ჩვენი გამოცდილებების გაზიარებაში. ბიზნესი რატო არ გვეპატიჟება ჩვენთან ლექციების ჩასატარებლად შიშიმოპირებს. იმიტომ რომ მოთხოვნა არ აქვთ, არ ეშინიათ, აი
მარტივ მაგალითს გეტყვით. ჩვენთან ვინმე მოდეს მე იჩივლა თუ კაფეში, რესტორანში, თუნდაც საავადმყოფოში პერსონალი დისკრიმინაციად მოეპყრათ, ან არ იცოდა რომ როგორ უნდა მოემართათ ჩვენთვის. არა. და ევროპაში მასობრივად ჩიოდნენ მაგის გამო. და მე საკმაოდ სოლიდურ კომპენსაციებსაც ართმევდნენ ბიზნესს, მარტო სახელმწიფო სტრუქტურებს არა. და ამიტომ იყო რომ უკვე ორგანიზაციებმა აქეთ დაიწყეს ხვეწნა მუდარა რომ გვასწავლეთ რა უნდა გავაკეთოთ და მოძიება ასეთი პროფესიონალების, ტრენერების და ამაზე დასაქმდნენ შიშიმო პირები. და ჩვენთან კიდევ ერთხელ ვიმეფად, რატო უნდა გადაგვიხადოს ბიზნესმა ფული ისეთ ცოდნაში, რომის გავრცელება მარტო ჩვენ გვაწყობს. იმათ ეს არ ჭირდებათ, იმიტომ რომ არ ეშინიათ რომ ვინმე კომპენსაციას შეაწერთ და დააკისრებთ. და იქ ეშინიათ და თავის გასამართლებლად ჭირდებათ ეს რომ კარგად ახსნან სასამართლოში რომ ჩვენი თანამშრომლები გადავატრენინგეთ და გადავამზადეთ და იმათ თუ რამე არასწორად თქვეს, ეს არის იმათი ბრალი. და აგერ გაუშვით სამსახურიდან მივიღეთ ზომები. ჩვენთან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბიზნესს ეგ რო უთხრა, სასაცილოდ არ იყოფა, რატო უნდა გადაგიხადო ფულიო, ანუ მადლობა თქვი, საერთოდ ფული კი არა, თანამშრომლები რატო უნდა დაგისვა და რატო უნდა დავაკარგინო თქვენზე დრო. მხოლოდ აი საერთაშორისო ორგანიზაციები იყვნენ, რომლებიც ანაზღაურებით გვატრენინგებინებდნენ ხოლმე ექიმებს, საერთაშორისო ორგანიზაციების თანამშრომლებს, პოლიციელებს, ნოტარიუსებს, მაგრამ ეს ადამიანების და ეს ორგანიზაციებიც აგენტებად არიან გამოცხადებულები. აი ეს არის რაც გვაკლია, რაზეც გული გვწყდება და ვწუხვართ და რისკენაც ვისწრაფით.